საქართველოს ევროპას კიდევ ერთ წინაბიჯით დაუახლოვდა. ევროკომისიამ ჩვენი ქვეყნისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების რეკომენდაცია გასცა. მართალია ეს წელიწადნახევრის წინ უნდა მომხდარიყო, თუმცა მაშინ დაუმსახურებლად გვითხრეს უარი და ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიზეზი უკვე ყველა მიცის. Pirat საუბრებში თავად ევროპარლამენტარებიც კი არ მალავდნენ, რომ ასოცირებული ტრიოს ქვეყნებიდან თუ ვინმე ინსახურებდა კანდიდატის სტატუსს. Ეს იყო საქართველო. Წინ 15 დეკემბერია, დღე როდესაც ევროპის 27-მა ქვეყანამ ერთად უნდა უთხრას თანხმობა საქართველოს ისტორიულ ოჯახში დაბრუნების გზაზე. Პირველი კი პარიზიდან უკვე მოვისმინეთ. ნახეთ ქეთი ქარდავას სპეცრეპორტაჟი დაგვიანებულ, მაგრამ დამსახურებულ რეკომენდაციაზე. Ისადმი კუთვნილება და ევროპა როგორც ეგზისტენციალური არჩევანი. Მისწრაფება იმ ქვეყნების ერთობის მიმართ, რომლებიც ევროპის კონტინენტზე დემოკრატიის მცველები არიან და მშვიდობას განამტკიცებენ. Ჩვენ ქართველები საკუთარ თავს ევროპელებად მივიჩნევთ და ამიტომ გსურს ჩვენი ხმა აქ ისმოდეს. ამიტომაა მნიშვნელოვანი ევროსტრუქტურებში კაფიოდ იცოდნენ ჩვენი მიზნების შესახებ. Am cuirași Eurocomisiis mier გამოქვეყნებული angarișii და statusse Eurocapșiris წევრი ქვეყნების დედაქალაქებში გაგზავნილი თანხმობა ევროპული პერსპექტივის მქონე საქართველოსთვის იმ გზის გაგრძელებაა, რომელსაც ევროკავშირის წევრობამდე მიყვართ და სვლას ბლოკისკენ, სადაც ჩვენი ადგილია, ვერაფერი შეაფერხებს. Eurocomisiis prezidentis 8 noiembris es qvelasthvis da qvelaze sasurveli ganzxadeba imaze metad amaghelobeli iqo vidre tsarmogvedgina. And the commission recommends that the council grants Georgia the status of a candidate country. Წევრობის მსურველი ქვეყნები მომდევნო ეტაპზე გადასასვლელად პირობებს იღებენ. Ეს ევროკავშირის პოლიტიკის ნაწილია პარტნიორების უკეთ მოსამზადებლად და გაფართოების ყველა ტალღას წინ უძღვის. Statusi საქართველოს უნდა მიენიჭოს იმ თვალსაზრისით, რომ უნდა განხორციელდეს ზოგიერთი რეფორმა. Სრულად ვუჭერთ მხარს საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის სურვილს, რომ ისინი გახდნენ ევროკავშირის წევრები. Აღნიშნული მისწრაფებები უფრო კარგად უნდა იყოს გათავისებული ხელისუფლების მხრიდან. Მოხდეს უფრო მეტი ჩართულობა ოპოზიციასთან, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან. Პროგრესია მისაღწევი მთავრობის მხრიდან 12 პრიორიტეტზე. ევროკომისია აღიარებს რიგ პოზიტიურ ნაბიჯებს, მაგალითად, ოპოზიციის მონაწილეობა საპარლამენტო მუშაობაში, განხორციელდა სამოქმედო გეგმა დეოლიგარქიზაციაზე, ჩამოყალიბდა ანტიკორუფციული ბიურო და ასე შემდეგ. Შესაბამისად, კომისიის რეკომენდაცია საქართველოს მიენიჭოს კანდიდატის სტატუსი. Ursula von der Leyenმა თქვა, რომ უკრაინა, მოლდოვა, საქართველო ევროპული ოჯახის ნაწილს წარმოადგენენ და ევროკავშირს სურს ეს ქვეყნები ორგანიზაციის წევრები იყვნენ. Გზა მარტივი არ არის, მაგრამ ტრაექტორიაა ცალსახა. Იმედის კვირა ევროკომისიის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას კითხვით მიმართავს, ჩვენი ინტერესი უკვე შემდეგი ნაბიჯი ხდება. First of all, I want to start with huge. პირველ რიგში მინდა დავიწყო უზარმაზარი მადლობით. Ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ემოციური, ისტორიული და ბედნიერი ვარ, რომ თქვენთან ერთად ვიზიარებ ამ წუთებს ამ დარბაზში. Შეგიძლიათ უფრო მეტი გვითხრათ იმის შესახებ, თუ როდის შეიძლება გაიხსნას საქართველოსთვის მოლაპარაკებები წევრობაზე და რა პირობებით? Is a day to celebrate. ეს ნამდვილად არის საზეიმო დღე საქართველოსთვის. Კანდიდატის სტატუსი მიენიჭა ქვეყანას. ხშირად როდესაც ვანიჭებთ ან ვუწევთ რეკომენდაციას ან სტატუსის მინიჭებას, ვამბობთ, რომ ჯერ კიდევ რამდენიმე ნაბიჯია გადასადგმელი. საშინაო დავალება შესასრულებელია. ნამდვილად არის დღევანდელი რეკომენდაცია საქართველოსთვის უზარმაზარი ნაბიჯი, რაც აღიარებს საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის ძალიან შთამბეჭდავ იმსწრაფებას, რომ გაწევრიანდეს ევროკავშირში. Ცხრა რეკომენდაცია საქართველოსთვის რთული შესასრულებელი არ უნდა იყოს. Რაც უფრო სწრაფად შესრულდება ევროკომისიის დავალება, მით უფრო მალე წავა ქვეყანა წინ. Პროგრესს 2024 წლის ოქტომბრის ანგარიში შეაფასებს.
უახლოეს პერიოდში გვექნება ასოცირების საბჭო, სადაც უკვე ახალ რეალობაში საქართველო როგორც ქვეყანა, რომლის მისამართიდაც გაიცა რეკომენდაცია, რომ გახდეს წევრი ქვეყანა, უკვე ამ რანგში წარსდგებით, უკვე ახალ ფორმატში ბრიუსელში და ჩვენს პარტნიორებთან უკვე კონკრეტულ რეკომენდაციებზე, რომელზეც ასვლად ძველზე შეფასების ნაწილში დაახლებზეც გვექნება ძალიან დინამიური მშელობა, თუ როგორ ესახებათ მათ შესაბამისად ჩვენს ამ რეკომენდაციების შესრულება დროის თვალსაზრისით და ბევრი ტექნიკური გადაწყვეტილების თვალსაზრისით. Როგორც ოლივერ ვარჰეიმ ტვიტერზე დაწერა, ამოცანა ნათელია და საქართველოს ევროპისადმი ერთგულება და სიმტკიცე დაეხმარება დანარჩენი ნაბიჯების შესრულებაში. მინისტრმა ბრიუსელში ხალხისა და ხელისუფლების ხელოვნურად დაყობის მცდელობაზე ისაუბრა. Партнёрები, როდესაც საუბრობენ ქართულ ხალხზე, რა თქმა უნდა, მათ გააზრებული აქვთ, რომ ქართული ხალხის უკან დგას საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს ხელისუფლება ძალიან მაღალი ლეგიტიმაციით არის არჩეული ხალხის მიერ და ის მანდატი, რომელიც ჩვენ მოგცა ხალხმა, ჩვენ ამ მანდატით ხელმძღვანელობთ იმისთვის, რომ საქართველო კიდევ უფრო დაუახლოვდეთ ევროკავშირს. 9 რეკომენდაციაშია 2024 წლის არჩევნების საგარეო პოლიტიკასთან თანხვედრა. მინისტრი ამბობს, რომ არჩევნების უმაღლესი სტანდარტით ჩატარება საქართველოს ინტერესია. არჩევნებიდან არჩევნებამდე ვამტკიცებთ, რომ ჩვენ ვცდილობთ ყოველ ახალ ჯერზე უკეთესი შედეგები და უკეთესი შეფასებებით იყოს საქართველოში ჩატარებული არჩევნები. შესაბამისად, ჩვენი ინტერესია, რომ სწორედ ის რეკომენდაციები, რომელიც გასცა ODIHR-მა თუ ნებისმიერმა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციამ, მათ შორის ვენციის კომისიამაც, რომელთან ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ, არის გზამკვლევი ჩვენთვის. Რამდენი წელი დასჭირდათ ქვეყნებს აპლიკაციის გაგზავნიდან ევროკავშირში გასაწევრიანებლად? 6 დამფუძნებელი ქვეყანა. 13 წელი და 8 თვე რეკორდია. ეს დრო დასჭირდა კვიპროს და მალტას. 2 წელიწადი და 8 თვე ყველაზე სწრაფად გაწევრიანებისთვის აუცილებელი საფეხურები გაიარა ფინეთმა. 3 წელი და 5 თვე მოანდომა ორგანიზაციის სრულუფლებიან წევრობას შვედეთმა. Комиссиის რეკომენდაციიდან მეორე დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი საფრანგეთის პრეზიდენტს შეხვდა. Თემა სტატუსია და 15 დეკემბრისთვის ევროლიდერების მხარდაჭერის მობილიზაცია, რათა სტატუსი ოფიციალურად გაფორმდეს. საფრანგეთი ხელისუფლების მიერ გატარებულ რეფორმებს პოზიტიურად აფასებს. Браво, იყო ის შეფასება, რომელიც საქართველოს შესაქებად ემანუელ მაკრონმა გამოიყენა. ირაკლი ღარიბაშვილთან ერთად გადაღებულ ფოტოზე წარწერისას. Მისგან მივიღე ხარდამჭერი სიტყვები, მან მითხრა, რომ საფრანგეთი მხარს დაუჭერს ჩვენი ქვეყნის მისწრაფებას ევროპულ გზაზე. Მე დღეს არ მეგულება არც ერთი ევროპაში არც ერთი ქვეყანა, რომელიც მხარს არ დაუჭერს ჩვენი ქვეყნის შემდეგ ეტაპზე გადასვლას, ანუ სტატუსის მინიჭებს ოფიციალურად, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც უკვე ევროკომისიამ გასცა რეკომენდაცია, თქვა, რომ ისინი მიღწეულ შედეგზე დაყრდნობით აძლევენ რეკომენდაციას ქვეყანას, რომ მიეცე სტატუსი. Ასე რომ მე ვფიქრობ, მოლოდინები არის პოზიტიური, ან გონია რაიმე შეიცვალოს. Არც ერთი წამი დასაკარგი არაა და ყველა შესაძლებლობა გამოსაყენებელია. Ეს მოწოდება ბრიუსელიდან ბევრჯერ მოვისმინეთ. წინსვლისთვის მომენტის გამოყენება ბევრ ფაქტორს უკავშირდება. 2024-ის საარჩევნო და ცვლილებების წელია ევრობლოკისთვის. 6-9 ივნის ევროპარლამენტის არჩევნებია დანიშნული, რასაც მოსდევს ევროპარლამენტის და ევროკომისიის ახალი პრეზიდენტების არჩევა. 2024 წლის 24 ნოემბერს ეწურება შარლ მიშელს ევროპული საბჭოს პრეზიდენტობის მანდატი. ევროკავშირის ახალი პოლიტიკური ხელმძღვანელობის მთავარი მისია ევროპული ოჯახის ახალი წევრებით გაძლიერება იქნება.